ამინდის პროგნოზი დავიგეთ შემოთინათინ და ახლა კი დღის ასტროპროგნოზის დროა ჩვენს ეთერში, როგორც ვარსკვლავები გვამცნობენ 7 მაისი დადებითი ენერგიებით იქნება საფრთხეებში. დღეს ახალი მიზნების, ახალი გეგმების დასახვისთვის შესაფერისი დროა. კარგი იქნება თუ შორგზაზე გადაადგილებისგან თავს შევიკავებ. კეთილი. და სხვა მხრივ უკვე დღე მეტნაკლებად პოზიტიურად ჩაივლის. თუმცა კონკრეტულად რა უნდა გაითვალისწინო ზოდიაქოს თითოეულმა წარმომადგენელმა, დღეს ბუნებრივი ამას ანზოროდი შარიაზგან სწორედ ახლა გავიგებთ. დილა მშვიდობისა. გილოცავთ დღესასწაულებს, რომლებიც გავიარეთ. დღეს 7 მაისია და დღევანდელი დღის ენერგია დადებითად მოქმედებს ჩვენზე. შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ რომ იმოგზაუროთ, იმგზავროთ, დაგეგმოთ სიახლეები. ვერძებისთვის დღევანდელი დღე პერსპექტივების მომტანია და შეიძლება ისეთი შემოთავაზებებიც მიიღონ, რომლებიც მათ გაახარებთ. კუროებო, თქვენს აქტიურობა შეინარჩუნოთ, პოზიტიურობა გჭირდებათ. იმიტომ რომ ის მიზნები, გეგმები და ძალა, რომელიც თქვენ გეძლევათ, გჭირდებათ, რომ მომავალში სწორად წარმართოთ თქვენი ცხოვრება. ხუპებისთვის დღეს ცოტათი ნეგატიური ენერგიები არის, ქაოსური ენერგიებია და შეიძლება რუტინამ მნიშვნელოვანი მოვლენები დაგავიწყოთ ან საქმეები. დაუბრუნდით თქვენს რიტმს და დღის მანძილზე ნუ დაგავიწყდებათ მნიშვნელოვანი საკითხები. რაც შეეხება კირჩხიბებს, თქვენთვის მნიშვნელოვანი არის რომ განახლდეთ. თქვენი მოქმედებებით, თქვენი ეჭვებით შეიძლება დღეს კარკული განცდები შეგეცვალოთ. ეცადეთ რომ დღე პოზიტიურად განვლოთ. რაც შეეხება ლომებს, თქვენთვის რა თქმა უნდა კარგი დღე არის და ის სიხარული, რომელიც ბოლო პერიოდის მანძილზე განიცადეთ, დღეს კიდევ და კიდევ იზრდება. შეეცადეთ იმუშაოთ საკუთარ თავზე, განწყობას, რომ მიზნებისკენ სწრაფვა ამ მუხტით შეძლოთ. ქალწულებო, ბევრი საქმეები დაგიგროვდათ და გჭირდებათ ძალა და განწყობა, რომ შეძლოთ. დღის გამოწვევებს შეეჭიდოთ. ნუ იჩქარებთ, მაგრამ ნუ მგადატებთ გეგმებს მომავალში, ის რაც დღეს უნდა გააკეთოთ, დღეს დაასრულოთ. სასწორებისთვის ბალანსის პერიოდი, ჰარმონიული ურთიერთობების შესაძლებლობა იზრდება. საზოყარულო გეგმები, ურთიერთობები, ოჯახურობა დღეს მაღალ დონეზეა. ეცადეთ რომ გამოხატოთ სიყვარული და ასევე მიიღოთ. ეს თქვენთვის მნიშვნელოვანია. მორიელებო, იმის და მიუხედავად რომ პოზიტიური ენერგია თქვენზე მაინც მოქმედებს გარკვეული სენტიმენტები, თითქოს რაღაცის გამოხატვა გინდათ, მაგრამ ბოლომდე ვერ გამოხატავთ. უთხარით თქვენს ირგვლივ მყოფებს, როგორ გიყვართ, როგორ გახარებთ და შეძლებთ რომ დღის პოზიტიური ენერგია შეინარჩუნოთ. შულდოსნებისთვის სიჩქარე დღეს არ შეიძლება, ასევე სასურველია თუ დიდ გზაზე გადაადგილებისგან თავს შეიკავებენ. ასევე არ არის სასურველი მიზნების დასახვა. ეცადეთ რომ დღეს მეტად სიმშვიდეში გავლოთ დღე და მნიშვნელოვანი საქმეები გადატოთ. დღის რქებისთვის პოზიტიური დღე არის, შეუძლიათ რომ დამშვიდდნენ, მოაწესრიგონ თავიანთი გონება და უკვე განახლებული ცნობიერებით, ენერგიით დაიწყონ ახალ პროექტებზე მუშაობა. დღის ენერგია წარმატებულია, შესაბამისად კვირაც თქვენთვის მეტწილად წარმატებული იქნება. მერწყულებისთვის ის თავგადასავლები, რომელიც ბოლო პერიოდის მანძილზე განვითარდა, გრძელდება. ამიტომაც შეუჩერებლები ხართ. შეგიძლიათ თქვენი განახლებული ენერგიით ისწრაფოდეთ სასურველისკენ და თქვენ ამას შეძლებთ. თევზებო, ნამდვილად სასურველია რომ დღეს თქვენი ემოციები აამახოთ, განწყობა შეცვალოთ. პოზიტიური დღეა, დადებითი დღეა შენაძენებისთვის, ხელშეკრულებებისთვის, ახალი მიზნების დასახვისთვის და ასევე შესრულებისთვის. გისურვებთ წარმატებას.